Seriali sponsoria Benzilori. Benzilori. Elis Kivilis Piruel Venishnebisas. Gamukanabisas guides and instructions. Query Timol and Abisha Rebetalur informatis. Miss Arabat Mimatekims. That are movie shades of Tambacus Nazaris, Tambacus accessories and Mosopolis of Maribas. Whatever Ziazat and Absmusla of Bausus. Whatever Mamabelia Query of Lobisatis. Season is Gaza to be Gata Tenebis. Sponsoria Crystal Betis exclusive Rita Mashi Jetix. Crystal Bet. Udam Numeri Piruel. Ტრაქტორისტი დედოფლის ხაროდან დავით ლეკაშვილი ნიჭიერის გამარჯვებულია. ეს ჩემი განსხოვებული ნიჭი თუ ასეთ რამეს მოახდენ და ნაკლებად ველოდი. რუსთავი ორის მეგა შოუს ფინალის დეტალები კურიერში. ნიჭიერი გვაერთიანებს, მართლა გვაერთიანებს და მინდა რომ სულ ესე ვიყოთ. ამრი 3 კილო 500 ახალშობილის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. 2022 წლის პირველი დღე და პირველი ახალშობილი. Ну, საცა და 20 წუთზე იმედის კლინიკაში პირველი ბიჭი დაიბადა. Საღამშვიდობისა დღეს 1 იანვარია ყურებთ კურიერის 2022 წლის პირველ გამოშვებას თამარ ურუშაძესთან ერთად დღე რომელსაც ყველა ელოდა დიდი ფინალი დიდ სცენაზე ახალი წლის პირველი საათები რუსთავი ორის მაყურებელმა ნიჭიერთან ერთად გაატარა ცნობილია მეათე საიუბილეო სეზონის გამარჯვებულის ვინაობაც ნიჭიერის ტიტულის მფლობელი გახდა 25 წლის ტრაქტორისტი დედოფლის ხაროდან დავით ლეკაშვილმა ყველაზე რთული ნომერი შეასრულა და ყველაზე მეტი ხმა მიიღო კურიერში თქვენ ახალ დეტალებს ყველა დროის ყველაზე პოპულარული მეგა შოუს ფინალიდან.